რეგულაციები და ბიზნესი. ბიზნესის 2019 წელი და 2020-ის შესაძლებლობები იქნება ჩვენი შემდეგი სტუმართან სასაუბრო თემაც ირაკლი ლექვინაძე კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელი შემოგვიერთდა სტუდიაში. ირაკლი ასევე თქვენს გილოცავთ წარმატებულ 20 წელს. მადლობთ. პრინციპში ახალი სტატუსით პირველად გმას პიცლობთ და წარმატებას გისურვებთ ამ მიმართულებითაც. ანონსში აღნიშნე რომ 2019 თქვენთვის დაიწყო ბიზნეს ომბუდსმენის რანგში და გაგრძელდა უკვე კონკურენციის სააგენტოს მხრიდან. გასული წელი მინდა რომ შევაჯამოთ იმ გადმოსახედიდან, რომელიც თქვენ გქონდათ პრინციპში ბიზნესისათვის, რეგულაციების ამოქმედების, შერბილების და ასე შემდეგ ყველა ფონზე, როგორი იყო ბიზნესისათვის და რამდენად იყო ეს გარემო მისაღები კერძო სექტორისათვის. გეტყვით იმ დაკვირვებით ეხლა რაც ჩვენ გქონდა მთელი წლის მანძილზე და პრაქტიკულად ნოემბერში მოხდა ეს ცვლილება, მთელი წელი აქტიურად ვიყავით ჩართული ბიზნესთან კომუნიკაციის პროცესში. ორ მთავარ გამომწვევას დავასახელებდი, რა თქმა უნდა, რეგულაციები და მისი გავლენები, რომელიც დადგა გარკვეული რეგულაციების უკვე შემოსვლიდან დაკავშირებით და უნებრივია ყველა რეგულაცია გარკვეული ტვირთია ბიზნესისთვის ხარჯების თვალსაზრისით და მეორე პოლიტიკური სტაბილურობა, ჩვენ გვახსოვს გარკვეული მოვლენები, რომელმაც მთლიანობაში რა თქმა უნდა განწყობებზე მოახდინა გავლენა და ყოველთვის ეს აისახება ხოლმე საინვესტიციო აქტივობებში, როდესაც ხდება იგივე მოლოდინის რეჟიმის ჩამოყალიბება. ამიტომ ეს ორი მთავარი გამოწვევას ვიტყოდი, ეხლა შეიძლება კონკრეტიკაში როცა ვიდეთ ძალიან ბევრი საკითხი იყოს ესეთი, თუმცა ყველაზე მთავარი მაინც გავლენების თვალსაზრისით ალბათ ეს იყო. თვით თუ არა რომ ბიზნესთან კომუნიკაცია, ანუ ხარისხიანი კომუნიკაცია რჩება მაინც გამოწვევად გარკვეულწილად, რადგან არ არის მხოლოდ საუბარი მცდელობაზე, იქნება ეს თქვენი ყოფილი ოფისი თუ მიმდინარე საქმე, რომ იყოს ადეკვატური პასუხები, არამედ იყოს სწრაფი ხარისხიანი გადაწყვეტილებები. რამდენად დაგვრჩა ეს 2020 წელშიც გამოწვევად? ცოტა შეგვიძლია ვთქვათ, რომ იყოს საკითხები, სადაც იყო კომუნიკაცია, მაგრამ შედეგი შეიძლება ნაკლებად და მაგალითის მოტანაც შეიძლება გახსოვთ სხვადასხვა საკითხები, რომელიც ოქროსიას უკავშირდებოდა, ჯანდაცვის საკითხებს უკავშირდებოდა, იყო საკითხები, სადაც კომუნიკაცია აისახა ეფექტურ გადაწყვეტილებებში და განსაკუთრებით მე ვფიქრობ, რომ აი თვითონ ატონგი კახარიას მიდგომაც ალბათ ეს არის, რომ მას აქვს ძალიან ესეთი პოზიტიური გამოცდილება ბიზნესთან ურთიერთობის და არა მარტო კომუნიკაციის ნაწილში, არამედ სწრაფი გადაწყვეტილებების ნაწილში და შეიძლება შეხედვით გარედან არ ჩანდეს რიგი საკითხები და ესე არ იყოს ხარდაჭერილი მედიის მიერ, მაგრამ შეგიძლიათ კითხოთ ბიზნესთაც გარკვეული საკითხებზე, როცა ყოფილა კომუნიკაცია, ძალიან სწრაფად და ეფექტურად მოხდარა რეაგირება ამ ნაწილზე. ამიტომ მე ვფიქრობ, გაგრძელება, გაუმჯობესება ამ ხარისხიანი კომუნიკაციის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ყველას გვჭირდება ვიბრძნოთ ბიზნეს განსაკუთრებით, რომელიც არის მთავარი დასაქმებელი ქვეყანაში. ნამდვილად ვისურვებდი, რომ თქვენი ადგილმონაცვლეც ისეთივე აქტიური იყოს მედიასთან ურთიერთობაში, როგორც თქვენი ოფისი, ბიზნეს ომბუდსმენის ოფისი იყოს, აი იმისით, რომ ის თემები, რაც თქვენ ახსენეთ, რომ წყდება მიმდინარე რეჟიმში, რომ ჩვენც ვიყოთ საქმის კურსში, იმიტომ რომ ბიზნესი იცით თქვენ დიდად არ გამოირჩევა, მუდმივი საუბრებით თუ რაიმე კონკრეტულად არ გაუჭირდა. 2019 წლის გიორგობისთვისკენ მოხდა ცვლილება, დადგა ის შედეგი, მას შემდეგ რაც თქვენ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი უწყება ეკონომიკის გამართული და სამართლიანი ფუნქციონირებისთვის, მოდი ესე ვიტყვი, ჩაიბარეთ, გუნდი ნელ-ნელა კომპლექტდება კონკურსის სხვადასხვა წესებით, თქვენი პირდაპირ დისკრეციით დანიშვნებითაც. რა დაგხვდათ, რა მონაგარს აკეთებთ? მე 2019 წელი ასევე დანაკლისის წილად მიმაჩნია იგივე და არ შემიძლია არ ვახსენო ნოდარხადურის გარდაცვალებასთან და დაღუპვასთან დაკავშირებით, ეს ძალიან მძიმე იყო ყველა ჩვენთაგანისთვის, იმ წრისთვის, რომელსაც ეკონომისტების წრე ქვია. ამ ოფისში იყო გაწეული გარკვეული სამუშაოები, ამ ოფისში ჩართული იყვნენ საერთაშორისო ორგანიზაციებიც და ამ ოფისს აქვს სამოქმედო გეგმა, რომელიც შესაძლოა განახლდა გარკვეული მიმართებებიდან გამომდინარე, რაც აბსოლუტურად ნორმალურია, როცა ახალი მენეჯმენტი მოდის. შეფასება იმისი, ბატონო ირაკლი, რაც დაგხვდათ და რა გეგმა გაქვთ 2020 წელს? მე აბსოლუტურად გავიზიარებ ბატონ ნოდართან დაკავშირებულ საკითხს, იმიტომ რომ მართლაც რთულია ერთის მხრივ აქ ამ ემოციური ნაწილი ამ ყველაფერსაც, როცა ასეთ პოზიციაზე ასეთი ამბის მე მოდიხარ განსაკუთრებით მაშინ, როცა მე ბევრჯერ აღნიშნავს, რომ ერთ-ერთი ჩემი პირველი ლექტორი უნივერსიტეტიდან სწორედ ბატონი ნოდარი იყო და დასაწყისში, როცა ეკონომიკის მიმართულებებს ვეცნობოდი, სწორედ ის ხო ერთ-ერთი გზამკვლევი. რა თქმა უნდა, ეხა ცოტა სხვა მიმართულებაა იმასთან შედარებით, რაც იყო, არის უფრო მარეგულირებლის
ხაზით დანახული ეკონომიკა და ბიზნესი. ბუნებრივია, ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროექტები და განსაკუთრებით მინდა აღნიშნო დღესაც სწორედ ჩვენ გვაქვს დახურვის ღონისძიება ევროკავშირის პროექტის ბოლო 3 წლიანი შეჯამება იქნება ამ პროექტის შედეგების და მართლაც უდიდესია აი ამ პროექტის გავლენის შედეგად ინსტიტუციურ განვითარებაში შეტანილი წვლილი მოგეხსენებათ 2004-2014 ამ სამსახურისთვის პრაქტიკულად იყო ერთგვარი ვაკუუმი არადა თუ ჩვენ საუბრობთ რომ გვინდა ძლიერი სამსახური რომელმაც უნდა უზრუნველყოს სამართლიანი თამაშის წესები ბაზარზე ორი რამეა ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი ეფექტური კანონმდებლობა და ცხადი კანონმდებლობა რომელიც ზუსტად აყალიბებს თამაშის წესებს და ნდობა საზოგადოების და ბიზნესის მხრიდან აი ეს 10 წლიანი პერიოდმა რა თქმა უნდა ცოტა ამ კუთხით შექმნა გარკვეული ვაკუუმი მაშინ როდესაც ევროპულ ქვეყნებში უკვე ჩვენ ეს პროცესი გადალახულია დღეს რა თქმა უნდა კანონმდებლობაც არ არის შესაბამისი და გარიბაში გარკვეული ხარვეზები და ამ პროექტის მხარდაჭერით შექმნილი ახალი კანონმდებლობა სადაც სწორედ ეს პროცედურული ნაწილი სხვა რეგულირებებთან დაკავშირებული საკითხები შინაარსობრივი საკითხები არის გამართული და ეს უკვე პარლამენტშია და ელოდება განხილვებს და მეორეს მხრივ გაწეულია გარკვეული აქტიური კომუნიკაცია ბიზნესთან და სხვა დაინტერესებული ჯგუფებთან ეს გაგრძელდება და კიდევ უფრო გაუმჯობესდება და მე ვფიქრობ თავარი მაინც არის ერთი რამე როცა ვსაუბრობ რომ ავტორიტეტიდან ნდობის მაღალი ხარისხი სააგენტოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებები რომელიც შემდეგ ყველა ვარიანტში მიდის სასამართლოში რამდენად ეთანხმება სასამართლო ამ გადაწყვეტილებებს ან არ ეთანხმება და ეს გროვდება წლების განმავლობაში ჩვენ გვაქვს ამ კუთხით საკმაოდ საინტერესო საქმეები, სადაც სააგენტოს მიერ დაწერილი დასკვნები იქნებოდა ეს მონიტორინგი თუ იქნებოდა ეს მოკვლევის შედეგები სასამართლოს მიერ იქნა აღიარებული, მარტო დეკემბერში ორი პროცესი იქნა მოგებული სააგენტოს მიერ, ერთ-ერთი სახელმწიფო უწყების წინააღმდეგ, ერთი კერძო კომპანიის წინააღმდეგ, სადაც ორივე შემთხვევაში სააგენტოს პოზიცია იქნა გამართლებული. მე ვფიქრობ აი ესეთი საჯარო ინფორმაცია ბატონო ირაკლი. გეტყვით, ერთი უკავშირდებოდა შინაარსობრივად შემიძლია გითხრათ, ერთი უკავშირდებოდა საბანკო და სადაზღვევო გარანტიების საკითხებს. ეს ის თემა როცა ჩემი წინა სამსახურის პერიოდში ჩვენ აქტიურად მუშაობდით და საჯარო სამსახურთან დავასგულისმობთ მაგას ეს ერთი და მეორე უკავშირდებოდა ერთ-ერთ კერძო კომპანიასთან დაკავშირებულ საკითხებს არ მინდა კონკრეტულად თქვა ორივე შემთხვევაში გამართლებული იქნა სააგენტოს პოზიცია და ეს ასეთი кейსების დაგროვებით იქნება ავტორიტეტი ჩემი აზრით ამიტომ ჩვენ ყველა ჩვენ საბოლოო გადაწყვეტილებას და ჩვენ იურიდიული სამსახური გვაძლევს ამის საშუალებას რომ მაქსიმალურად მაღალი პასუხისმგებლობით გვინდა მოვეკიდოთ რომ ამ დაგროვილმა გამოცდილებამ შექმნას მაღალი ნდობა რომ შემდგომ ყველა გადაწყვეტილება თუ ყველა დაწყებული პროცესი რომელიც ჩვენს მიერ იქნება ინიცირებული იქნას აღქმული ისე როგორც უნდა იქნას აღქმული დღეს მიმდინარე მოკვლევებზე იმ სამუშაოებზე მინდა გკითხოთ რაზეც შეგვიძლია ვისაუბროთ ნუ ყოველ შემთხვევაში საჯაროდ გახმოვანებული მათ შორის იყო მაგალითად დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის მხრიდან რომ ისინი მიმართავდნენ კონკურენციის სააგენტოს და ითხოვდნენ მოკვლევას ამ თემაზე თუ არის რაიმე სიახლეები ერთის მხრივ ეს თემა მინდა რომ წამოვწიოთ და მეორე თქვენ საჯაროდ გაქვთ ნათქვამი რომ მედიკამენტებთან დაკავშირებით მიმდინარეობს მოკვლევა აი ამ ორ საკითხს და თუ არის კიდევ რამე ისეთი რაც შეგვიძლია რომ თქვა რომ სააგენტოს გეგმებში არის სამუშაოების ნაწილში თუ შეგიძლიათ რომ გაგვიახლოთ ინფორმაცია ამ დროისათვის სააგენტოში მიმდინარეობს 7 მონიტორინგი 7 ბაზრის მონიტორინგი მათ შორის არის რა თქმა უნდა ფარმაცია არის ნავთობპროდუქტები არის პროდუქტები მათ შორის არის რიტეილის და დისტრიბუციის სექტორი არის გარკვეული საკითხები რომელიც წლები მიმდინარეობს და ალბათ 2020-ის პირველ კვარტალში ჩვენ რამდენიმე მათგანს დავხურავთ და დავასრულებთ შედეგით იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა რომ წლები გრძელდებოდეს რიგი მონიტორინგის უნდა მიუხედავად იმისა რომ ვადები არ აქვს და ასევე არ აქვს კომპანიას ვალდებულება მონიტორინგის პროცესში ინფორმაციის მოწოდების ჩვენ და ეს შემთხვევაში ქმნის გარკვეულ ხარვეზებს ჩვენ გვინდა რომ მაინც მაქსიმუმი ამოვიღოთ შესაძლებლობის პარგლებში და სადაც ხედავთ რომ იქ არანაირი საფუძველი შემდგომი პროცესის გაგრძელების არ არის ეს თემები დავხუროთ და ალბათ 2020-ის პირველ კვარტალში რამდენიმე ესეთი თემა იქნება რომელსაც ჩვენ დავასრულებთ მიმდინარეობს ორი მოკვლევა ამ დროისათვის ეს არის კერძო კომპანიებთან დაკავშირებული საკითხი სადაც საუბარია რომ გარკვეული კანონის მუხლები იქნა დარღვეული სხვადასხვა ეკონომიკურ აგენტებთან მიმართებაში აქაც უკვე მოკვლევა არის უფრო ასე ვთქვათ მაღალი სტანდარტის პროცესი, როდესაც კომპანიას ინფორმაციის მოწოდების ვალდებულებაც აქვს და ჩვენც გვაქვს განსაზღვრული ვადები, რა ვადაშიც უნდა დავასრულოთ ეგ პროცესი. აქ ალბათ იქნება ერთი 20-ის პირველ კვარტალში, მეორე ალბათ ცოტა უფრო მოგვიანებით ესეთი თემა შემიძლია გითხრათ და არის ასევე 4 მიმდინარე კანონპროექტი, რომლის აღსრულების ნაწილიც ეხება კონკურენციის სააგენტოს, ყველა მათგანი ინიცირებულია
პარლამენტში ყველაზე ახლოს ალბათ მაინც იქნება მომხმარებელთა უფლებების დაცვის კანონპროექტის მიღების საკითხი, რომელიც ევროდირექტივაც არის და პარლამენტში რამდენიმე განხილვა მოწყობილიც არის. ჩვენ გვეხება მხოლოდ აღსრულების ნაწილი. თუ ეს მიღებული იქნება, ჩვენ მოგვიხდება მცირე სტრუქტურული ცვლილება, ანუ დეპარტამენტის დამატება, რომელმაც უნდა მთავარი მიმართულება იქნება მომხმარებელთა უფლებების დაცვა. ნუ გარდა ამისა არის პარლამენტში ინიცირებული კონკურენციის შესახებ კანონი, რომელიც ბევრად უფრო გაუმჯობესებული და ბევრად უფრო გაეფექტურებულია და ამაზეც პრინციპში სხვადასხვა მხარეების მხრიდან და ბიზნესთან გარკვეული ძირითად პრინციპულ საკითხებზე თანხმობები შეთანხმება არის ამ პოზიციაზე, არის ასევე ვაჭრობაში ანტიდემპინგური ღონისძიებების შესახებ კანონი, რომლის აღსრულებაც გვეხება, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ხედავთ გარკვეულ სირთულეებს, ესეც რა თქმა უნდა პარლამენტის გადასაწყვეტით იქნება მიღებული, ჩვენ შევეცდებით რომ აღსრულების პროცესში ვიყოთ ჩართულები და არის შესაძლებლობის შესახებ კანონში ცვლილება, იგივე დავების განხილვის ნაწილი, რომელიც უნდა შემოვიდეს კონკურენციის აგენტოს სტრუქტურაში, ესეც პროცესშია, ну ალბათ წელს არა, მაგრამ მომავალი წლიდან შეიძლება ეს გახდეს ჩვენი სააგენტოს სტრუქტურის ნაწილი. აი ეს არის ძირითადი სურათი, რომ დაგანახოთ. გარდა ამისა არის რამდენიმე სასამართლო პროცესი, რომელიც მიმდინარეობს იმ შედეგებზე, რომელიც დააყენა კონკურენციის აგენტომ და ნუ იმედი გვაქვს და ჩვენი პოზიცია არის რომ დავიცავთ იმ პოზიციებს აკუსტებით. ცერტულ ბაზარზე მაინც შევეკითხებით რა ეტაპზე ხართ, აქ ვადები გაქვთ რა განსაზღვრული, იმიტომ რომ იყო შეხვედრაცაც მათ შორის ამ სექტორის წარმომადგენლები, იყო ჯანაცვის მინისტრის მოადგილე მონაწილეობდა, იყო გარკვეული პოზიციების გაცვლა გამოცვლა და სქემაზე დაიწყო სამინისტრომ მუშაობა, როგორ შეიძლება ეს საკითხი გადაწყდეს. ალბათ იქნება შედარებით მოკლევადიანი თქვათ გეგმა, როდის შეიძლება რომ თქვენი დასკვნაც არსებობს. დღეს რა ეტაპზე ხარ და როდესთვის უნდა ველოდოთ პირველად შედეგებს? ფარმაციის სექტორის მონიტორინგი დაწყებულია 2018 წლის დასაწყისში. არსებობს ორწლიანი გეგმა. ერთ წელი უკვე გასულია და პირველი ნაწილი იყო შემდეგი, რომ პირველად ინფორმაციები არის გამთხოვილი, მეთოდოლოგიური მიდგომა მათ შორის ევროპელი ექსპერტების მხარდაჭერით ამ პროექტის ფარგლებში არის გარკვეული ჩარჩო შექმნილი, განსაზღვრულია ბაზრის მახასიათებლები, გარკვეულწილად ბაზრის კონცენტრაციის მაჩვენებლებიც. ეხლა გადავდივართ შემდგომ ეტაპზე, რაც გულისხმობს ასევე განახლებას ინფორმაციის, შერჩეული ასევე მედიკამენტების გარკვეული ჯგუფები, ყველაზე მოთხოვნადი და ვფიქრობთ, რომ საკმაოდ ისეთია შრომატევადი პროცესია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დასახელების მედიკამენტებია და ძალიან ბევრი ბაზარია, რომელიც შეიძლება იქნას განსაზღვრული. ამიტომ ჩვენ ამ პროცესს ვაგრძელებთ იმ გეგმის მიხედვით, რომელიც არსებობს. ერთადერთი მცირე სირთულე, რასაც ვაწყდებით, არის გარკვეულწილად ინფორმაციის მიწოდების მაჩვენებელი, იმიტომ რომ აქ არ აქვს ვალდებულება კომპანიებს, თუმცა ამას ვაპირებთ, რომ ძალიან ისეთი ინდივიდუალური და აქტიური კომუნიკაციებით კომპანიებსაც უთხრათ, რომ ეს მნიშვნელოვანია ყველასთვის, რომ დავინახოთ სრული სურათი გამომდინარე იქიდან, რომ არის ძალიან ბევრი სპეკულაცია, არის შეიძლება ძალიან ბევრი სამართლიანი მოთხოვნაც, ამიტომ ყველასთვის რომ ნათელი იყოს რა ხდება ამ ბაზარზე, ბუნებრივია ამისათვის სრულყოფილი ინფორმაციის წარმოდგენისთვის გვჭირდება უფრო მეტი. კი, ჩვენ გეგმის მიხედვით არის წლის ბოლომდე ვადა, როცა სრულად და მონიტორინგის დასკვნა უნდა დაიდოს და მე უნდა გადაწყდეს, ეს გადავიდეს შემდეგ ეტაპზე თუ არა. კარგი, ჩვენი საუბრის ბოლოს ის ერთგვარად ეხმიანება საუბრის დასაწყისში თქვენს მიერ კანონმდებლობასთან დაკავშირებულ მოსაზრებას ფაქტოლოგიურს არასრულყოფილ კანონმდებლობას და მისგან გამომდინარე ნდობის ნაკლებობაზე. რამდენად არის ეფექტური ამ ყველაფერში უცხოური ევროპული გამოცდილება, გულისხმობ რამდენად საუკეთესოდ ვითვისებთ ამას ყველაფერს, რასაც მათ შორის დღევანდელი ღონისძიებაც ეწმება. სპეციფიკა რა თქმა უნდა ყველა ქვეყანასა განსხვავებული და თვითონ ფორმაც ამ სამსახურის არსებობის. თქვენ ძალიან კარგად იცით, გიორგი, იყავით ამ სამსახურის ხელმძღვანელი და ბევრი ფორმა არის. თუმცა ყველაზე დასაყრდენი რასაც ჩვენ შეიძლება ჩვენი ქვეყნის მოდელი მოვარგოთ, აი მაგალითად ლიტვას აქვს ძალიან აქტიური გამოცდილება, ავსტრიას და სხვადასხვა საკითხებში სხვადასხვა ქვეყნებს, მაგალითად აი ბოლო ჩვენი სასწავლო ვიზიტით, იგივე ამ პროექტის მხარდაჭერით იყვნენ მომხმარებელთა უფლებების დაცვის დეპარტამენტში პოლონეთში, რომელიც ასევე კონკურენციის დაცვის იქაურის ააგენტოს ერთ-ერთი სტრუქტურული ნაწილია. ანუ ბევრი მიმართულებაა, სადაც შეიძლება სხვადასხვა ქვეყნის გამოცდილება იქნას ასახული, თუმცა აი ყველაზე ალბათ შესაბამისი მაინც აი ლიტვა არის ძალიან საინტერესო გამოცდილება, იმიტომ რომ ერთნაირი სტარტი გვაქვს. უკვე ევროკავშირის წევრია და ძალიან იმ ბაზრის მოცულობაც თითქმის იდენტურია და აი თუნდაც როცა ვსაუბრობთ ჩვენ სხვადასხვა ბაზრების მონიტორინგზე, აი მათი რჩევები ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ უყურებდნენ, როგორ გახსნეს, როგორ გადაწყვეტილებები მიიღეს და ასე შემდეგ. ამიტომ აი ეს ნაწილი რა თქმა უნდა თავარია პრეცედენტები, თავარია
სიტუაციური თემები, რომელიც შემდგომ უნდა რაღაცნაირად გადაადაპტირდეს და არა პირდაპირ დაკოპირდეს და კანონმდებლობაც, რომელიც ამ სულისკვეთებით არის აწყობილი, ბუნებრივია მორგებულია ჩვენს რეალობაზე და ის საუკეთესო პრაქტიკა მასში გარკვეულწილად ასახულია ეფექტურობის თვალსაზრისით. არის იქ რამდენიმე რიგი საკამათო საკითხი, თუმცა ამაზე შევფიქრობ, რომ შეთანხმება შესაძლებელია. წარმატებები, მე ერთადერთს ასაც ვისურვებდი, რომ ირაკლის ადგილმონაცვლე ბიზნეს ომბუდსმენის პოზიციებზე და ის ოფისი ისეთივე აქტიური იყოს, თორე კონკურენციის სააგენტოს და კომუნიკაციის პრობლემა და მის გუნდთან რო არ გვექნება, ამას ეს წინასწარ ძალიან იოლად განჭვრეტადია და ისიც ვიცი, რომ შედარებით სწრაფ გადაწყვეტილებებს დავინახავ 2020 წელს, რასაც გული და სულით უსურვებ კონკურენციის სააგენტოს და მის ხელმძღვანელობას და მის ხელმძღვანელს. წარმატებები დღევანდელ დღესაც ამ თემაზე, რაც დღევანდელი დღე მიეძღვნება, ჩვენ კიდევ გვექნება მომავალ კვირაში საუბარი. ირაკლი ლექვინაძე გსტუმრობდა აწუկა კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელს.